მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე გახლავართ თეიმურაზ ბუვაძე. დღეს გვინდა ვისაუბროთ ღმერთის განკაცებაზე. ამასთან დაკავშირებით ჩვენთან სტუდიაში მოვიწვიეთ თბილისის სასულიერო აკადემიის დოგმატიკისა და პატროლოგიის კათედრის გამგე პროფესორი ედიშერ ჭელიძე. მოგესალმებით ბატონო ედიშერ. მოგესალმებით. ძალიან მოხარული ვართ აქ რომ ხედავთ. შეიძლება გადავჭარბებოთ თითქოს რომ ამჟამად თქვენ გვძანდებით ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული პოპულარული და მოდელს ღვაწმოსილი სპეციალისტი ქრისტიანული ღვთისმეტყველების. ეს ჩვენ გვიგიზგებს რა შეიძლება ხშირად მოგიწვიოთ აქ სტუდიაში და იმედია რომ თქვენ ყოველთვის ნახავთ დროს აქ მოგზაურობისათვის და საუბრისათვის. უცხოებს რა თქმა უნდა. დიდი მადლობა ასეთი შეფასებისთვის. ქრისტიანული რელიგია განკაცებული ღმერთის რელიგია. აი სწავლება განკაცების შესახებ ეკლესიური სწავლება არის საფუძველი ბუნებრივია ქრისტოლოგიის, სოტერიოლოგიის, ხატახონისცემის, საერთოდ ეკლესიის საკრამენტალური ცხოვრების. ამავე დროს ეს განკაცების დოგმატი ორგანულად უშუალოდ უკავშირდება სხვა დოგმატებს. და გარკვეული აზრით კრიტერიუმსაც წარმოადგენს ახლა რისით ამით იმის თქმა მინდა რომ საკმარისია სულ მცირედ დაირღვეს ან გაუკუღმართეს მაგალითად სამების დოგმატი, ეს აუცილებლად ასახვას პოვეს უმალვე ირღვევა ეს სწავლება ქრისტეს უფლის განკაცების შესახებ. ესე იგი მე იმის თქმა მინდა რომ ეს სწავლება განკაცებაზე საფუძველთა საფუძველია ქრისტიანული მოძღვრებისა. ამიტომ უპრიანია რომ აი ამ თემაზე დავიწყოთ საუბარი. ერთ-ერთი მახსენდება რომ ერთ-ერთი საეკლესიო მამა ამტკიცებდა რომ სამების დოგმატი ეს არის ჯვარცმარის ადამიანური გონებისთვის. იგივე შეიძლება გავიმეორო ცოტა ანტინომიური დოგმატისათვის როგორიც აი ღმერთის განკაცება. ეკლესიურმა ცნობიერებამ რამდენიმე საუკუნე მოანტომა რეფლექსიას აი ამ მეტაფიზიკური თვალსაზრისით ძალიან რთულ საკითხს. ეს თავისი ძალიან ინტენსიური დოგმატური ფორმულები ძალიან ინტენსიური გრძელი ისტორია აქვს, მაგრამ სანამ ყველა ამას ყველაფერი ამას შევეხებოდით, იქნებ დაგვეწყო აი ყველაზე პირველი კითხვით, რატომ რა მიზნით და როგორ მოხდა განკაცება? კი ბატონო, რასაც ჩვენ შობას უწოდებთ დღესასწაულობითი განცდით, სადღესასწაულო ტერმინოლოგიით, საღვთისმეტყველო ენაზე მას ეწოდება ღვთის განკაცება. ღვთის განკაცება და ღვთის განკაცების შედეგად დაფუძნებული სარწმუნოება კაცობრიობის საცხოვნებლად, თქვენ ამაზეც აღნიშნეთ უკვე, რა თქმა უნდა აუცილებელ განმარტებას მოითხოვს და რომ საეკლესიო მოძღვრებაში ყველაფერი ამ დოგმას ეფუძნება, ესეც აბსოლუტურად ცხადია. როგორც წმინდა იოანე დამასკელი ამბობს, არაფერი სხვა არ არის სიახლე მზის ქვეშეთში თუ არა ღვთის განკაცება, ღვთის კაცობრიობის შობა. და თუ ეს მართლაც ერთადერთი სიახლეა მთელი ქმნილების ისტორიაში, ჯერ თავისთავადაც ხანია, მაგრამ ამ გამონათქვამითაც კიდევ უფრო მეტად ხანი ხდება თუ რაოდენ მნიშვნელოვან მოძღვრებასთან გვაქვს საქმე. რაც შეეხება დოგმატთა ურთიერთმიმართებას და ერთი დოგმატის თომილების მეორე დოგმატზე გავრცობას, ეს რა თქმა უნდა აბსოლუტურად გამჭვირვალეა, რადგანაც ცალკე აღებული რომელიმე დოგმატი ცალკე სწავლებას არ ქმნის, ჩვენ გვაქვს ერთი გამოცხადებითი სწავლება, სადაც მშენებლობაში განმარტებისას, გადაცემისას გამოყოფთ ცალკე დოგმატებს, თუმცა ისინი ერთი განუყოფელი მთლიანობაა. დოგმათა შორისაც არის, რა თქმა უნდა, ხარისხობრივი მიმართება, ერთი არსობრივი ბუნებითი განუყოფლობაა დოგმათა შორის, მაგრამ არის ხარისხობრივი რიგი და ყველაზე აღმატებული არის თავისთავად ცხადია დოგმატი ერთარსება სამების შესახებ და არსებითად ამ დოგმატის ნაწილია ღვთის განკაცებაც, იმიტომ რომ ყველაზმინდა სამების მეორე ჰიპოსტას უკავშირდება თავისი განსაკუთრებული ადამიანთათვის, კაცობრიობისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობის გამო გამოიყოფა ეს დოგმატი ცალკე, თუმცა იგი თავისი არსით, როგორც აღნიშნეთ, შეერთვის ყველაზმინდა სამების დოგმას მისგან გამომდინარეობს და მასზეა დაფუძნებული. და ჩვენ შეგვიძლია ესეთი ანალოგიც კი გავაკეთოთ, როგორც მაცხოვარი ამბობს, რომ ამ ორ ცნებაზეა ღვთის და მოვასის ღვალო ცნებაზეა ყველა სხვა ცნება დამოკიდებული. ზედმიწევნით იგივე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთარსება სამების და ყოვლადწმიდა სამების მეორე ჰიპოსტასის განკაცების აი ამ ორი დოგმატის საფუძველზე ხდება უკლებლის ყველა სხვა დოგმატის მართებულად მოაზრება და ჩვენს საცხოვნებელ საძირკვლად მათი გარდაქმნა. ხლა რაც შეეხება უშუალოდ თქვენს კითხვას, როდესაც ჩვენ ღვთის განკაცებაზე ვშევლობთ, ღვთის კაცობრიობის შობაზე ვშევლობთ, რა თქმა უნდა, სულ პირველ რიგში სწორედ ეს საკითხი დგება წინა პლანზე და განმარტება საჭიროებს, თუ რატომ განკაცდა უფალი. არსებითად ჩვენ განკაცების მოძღვრება კითხვა-პასუხის მიხედვით რომ შევაჯამოთ,
ორ თემატიკას გულისხმობს, ერთი თუ რატომ განკაცდა უფალი და მეორე თუ როგორ განკაცდა უფალი. რატომ იგულისხმება რა მიზნით, რა დანიშნულებით. გვაქვს სოტერიოლოგიური ანუ მაცხოვნებლობითი მნიშვნელობა ღვთის განკაცებისა, რომელს ეცხოვნებინა კაცობრიობა, ეცხოვნებინა თავისი ხატი, პირველქმნილი ხატი, რომელმაც განსყიდა, ამ ძველ ტერმინს გამოიყენებს შესანიშნავად დამტევნილ შინაარსისას, რომელმაც განსყიდა ამ ხატმა თავისი დასაბამიერი საღვთო სიწმინდე, შეისვარა, შეირყნა ცოდვის ბიწითა და მწიგნით და მოილინა უფალი, რომ კვლავ განეახლებინა თავისი პირველქმნილი ხატი. რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ ამსაგიძნებ ჩვენ თუ რატომ განკაცდა უფალი და უკვე იგულისხმება პასუხად, რაც უნდა ვთქვათ, რომ ის განკაცდა კაცობრიობის გამოსახსნელად და მაცხოვნებლობით მიზანდასახულობა განკაცების საფუძველი, აქვე გვინდა შევეხოთ იმას, ჰქონდა თუ არა ღვთის განკაცებას რაიმე სხვა მიზანდასახულობაც. თუმცა ამის აღნიშვნამდე ჯერ მაინც გვინდა დაუბრუნოთ აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ ღმერთი განკაცდა მხოლოდ და მხოლოდ ადამიანის გამოსახსნელად ცოდვისაგან და მის დასაბრუნებლად დასაბამიერ მდგომარეობაში. ანუ თავდაპირველად, როდესაც შეიქმნა ადამიანი ღვთისგან, ადამიანი შეიქმნა ვიდრე ცოდვიდან ამამდე ყოველთვის შემკობილი საღვთო მადლით. საღვთო მადლით შემკობილობა ნიშნავს სათნოებებით გამშვენებულობას, ხატება და მსგავსება, რაც მას მიემადლა დასაბამშივე და სხვათა შორის ამასთან დაკავშირებითაც არა ნაკლები მნიშვნელობის გაუგუღმართებანი ხშირად წარმოჩნდებოდა და დღესაც წარმოჩნდება, რომ თითქოს მსგავსება არ ქონია პირველქმნილ ადამიანს და შემდეგ ღვთისგანკაცების შემდეგ შეიძინა მან. უკლებლი ყველა მოძღვარი ერთნულად ადასტურებდა ეს უცვალებელი დოგმატური სწავლება, რომ რა თქმა უნდა მსგავსებაც თავიდანვე ჰქონდა ადამიანს. ისეთი შემაჯამებელი დოგმატური ნაშრომი, როგორც წმინდა იოანე დამასკელის გარდამოცემა, ხაზგასმით მიუთითებს, რომ ყველა სათნოებით შემკობილი იყო ადამიანი პირველ ქნადობაშივე. განსხვავება ის გახლავთ, რომ ხატობრივი თვისებები შეიძლება ასე ითქვას, რაღაც სტრუქტურულია დაუშვათ მოაზროვნეობითი თვისება ადამიანისა, რაც ძირითადია ამ შემთხვევაში ხატობრივი კუთხით. ბატონიშო, თქვენ ახლა ამ წუთში გაკვეთ შეეხეთ ერთ ძალზე მნიშვნელოვან საკითხს, რომელსაც პირობითად ეძახიან კურ დეუს ხომო, ანუ რატომ განკაცდა ღმერთი? აი, როგორია თქვენი აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით? ფაქტობრივად იმ საკითხის უფრო მთლიანობაში წარმოჩენას ემსახურება ამ კითხვაზე პასუხი, რაზეც ვშელობდით, რომ ადამიანი, რომელიც ღვთიმიმადლებული თვისებებით იყო და ხატებით და მსგავსებით, განმსყიდველი გახდა თავისი ამ თავდაპირველი სიწმინდისა და როგორც უკვე თქვით, მისი პირველქმნილი ხატის დასაბამიერ მდგომარეობაში აღდგენის მიზანდასახულობით განკაცდა უფალი. ეს იგივეა, რომ ვნებებით და წამწმედელი ცოდვით გამშვალული და განგმირული კაცობრივი ბუნება კვლავ დასაბამიერ უცოდველობაში დაბრუნებულიყო და სრულიად ნათელია, რომ განკაცებას ეს უმტკიცესი საფუძველი აქვს. ხლა როდესაც ისმის აი ის კითხვა, რაც თქვენ ასე მკაფიო წამოჭერით, პირდაპირ უნდა ვთქვათ, რომ ეს ბოლო ნაწილი, რა თქმა უნდა, ძალიან თუ ჩემი აზრი როგორია ამ საკითხზე, ასეთ საკითხებზე მე ყოველად გამორიცხულია რაიმე ჩემი აზრი, მე თუმეტ ეს მასობრივ გადაცემის დროს გამოთქვა, მესმის უბრალოდ მე მაინც ამას ხას უსვამ, რომ შეიძლება რა თქმა უნდა აზრი გამოთქვა პიროვნებამ ისეთ საკითხზე, რომელიც ექვემდებარება მსჯელობას, როგორც მაქსიმე ამბობს, არის ძიებითი ნაწილი, როგორც თვითონ ამბობს, და არის დოგმატური ნაწილი. ეს გახლავთ უეჭველად და უმყარესად დოგმატური ნაწილი. ამას ჩვენ თანდათანობით თუ ორივე სიტყვით, მაგრამ მაინც რამდენიმე თემად წარმოვაჩენთ უეჭველად, რომ საეკლესიო მოძღვართა მიერ და მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მკვეთრი გამომთქმელი ამ დოგმატისა, სწორედ მაქსიმე აღსარებელი გახლავთ, ღმერთი განკაცდა მხოლოდ და მხოლოდ კაცობრიობის გამოხსნისათვის. რატომ? საიდან ჩანს ეს? სანამ კონკრეტულ ციტატებს მოვიტანეთ. ეს პირველ რიგში ჩანს იქიდან, ეს ამ შემთხვევაში მეორე ნაწილიც იყო ჩვენი მსჯელობისა თუ როგორ განკაცდა უფალი, მაგრამ ეს ორი საკითხი იმდენად გამოყენ მთლიანობაშია, რომ ასე მაქსიმალურად ვერ განვაშორებთ მან და ამ შემთხვევაში ეს მეორე საკითხი შემოდის, თუ როგორ განკაცდა უფალი. წინდაწინ ვიტყვით და ამას შემდეგ ჩვენ დაუბრუნდებით, რომ უფალი განკაცდა იმგვარად, რომ მან მიიღო ჩვენი კაცობრივი ბუნება ცოდვის შემდგომი, ამას კაფიოთ ხას უსვამთ, მას არ მიუღია კაცობრივი ბუნება უცოდველი, ანუ ცოდვამდელი, მან მიიღო ცოდვით დაცემული კაცობრივი ბუნება ყოვლად უცოდველად, არის ასეთი ფორმულა, მან ყოვლად უცოდველმა, ყოვლად უცოდველად მიიღო ჩვენი ცოდვით დაცემული კაცობრივი ბუნება და მიზანდასახულება ამ გვარი მოქმედებისა იყო, რომ სწორედ ცოდვით დაცემული და დასნეულებულ ბუნებას სჭირდებოდა კურნება და მას რომ ამ გვარი ბუნება არ მიიღო ჩვენი და დაუშვათ დაუცემენ და ცოდვამდელი, როგორც მონოფიზიტთა გარკვეული მიმართულებანი, კერძოდ გაიანითა და ივლიანითა მიმართულებანი ასაბუთებდნენ, თითქოს ჭყალებში ვამბობთ, მაშინ არც
ცხონება გახდებოდა და გამოხსნა გაცობრივი ბუნებისაში, მან მიიღო ის, რაც კურნება საჭიროებდა, დასნეულებული ამის ციტატებს შემდგომ წარმოადგენთ და აღადგინა ის თავდაპირველ ცოდველობაში და თავდაპირველ სიმყარეში. სრულიად ნათელია ღვთისგანკაცება, რომ სხვა მიზანდასახულობისა ყოფილიყო, არა გაცობრივი ბუნების განწმენდა ვნებათაგან და ცოდვისაგან, არამედ თუნდაც ცოდვანი და ვნებანი არ ქონოდა მას, მაშინ ის არ მიიღებდა ამგვარ ბუნებას. ის მიიღებდა სწორედ, როგორც გაენიტები და ვილიანიტები მეხუთე-მეექვსე საუკუნეებში სრულიად მკაფიოდ ჯუნდობდნენ და ბრძნობდნენ, რომ მან მიიღო უხსნელი კაცობრივი ბუნება, ცოდვამდელი კაცობრივი ბუნება და ერთი შესანიშნავი დიალოგიც არის მოღწეული ამ ეპოქიდან მართლმადებლისა და მონოფიზიტის კითხვა მიგებას ერქვია. და იქ მონოფიზიტი ასეთ რამეს აცხადებდა მართლმადებლებს, რომ რატომ არ გინდათ რომ დაუშვათ, რომ ეს ხომ უფრო აღმატებული პატივია ღვთისთვის, რომ მან მიიღო კაცობრივი ბუნება უხსნელი, ცოდვამდელი, ყოველგვარი ცოდვის, ყოველგვარი ცოდვისგან, რა თქმა უნდა, თავისუფალი იყო, უპასუხეს მართლმადებლებმა, მაგრამ ცოდვის შედეგისგან თავისუფალი კაცობრივი ბუნება არ მიუღია და ამას ჩვენ ვერასოდეს ვერ ვაღიარებთ, იმიტომ რომ ამის მტკიცების საშუალებას არ გვაძლევს წმინდა სახარება, რადგანაც იქ აშკარაა, რომ მაცხოვრის კაცობრივი ბუნება დაიღალა, ამ სხეულს მოშივდა, გამონადენი ჰქონდა, ჭამდა და გადაადგილდებოდა და ასე შემდეგ. ანუ მიიღო ის მდგომარეობა კაცობრივი ბუნებისა, რაც გულისხმობს ხწნადო ბიოლოგიურ ხწნადობას, ბიოლოგიურ მოკვდავებას და ტკივილ გამცდელობას. ანუ ეს თვითონ განკაცების სახეში თუ როგორ განკაცდა უფალი, ეს მკვეთრად ხაზგასმულია, რომ მხოლოდ აქედან გამომსხედველობითი აი ამ ნებათაგან, კაცობრივი ბუნების გამომსხედველობითი მიზანდასახულობით განკაცდა უფალი. მე აქ სპეციალურად წამოვიღე რამდენიმე ესე იგი ამონარიდი, სადაც სრულიად მკაფიოდ დასტურდება რაც ახლა ჩვენ გვინდა ვთქვა მაქსიმეს ციტატას შედარებით ბოლოს ავიკითხავთ. პირველ რიგში წარმოადგენთ ერთ-ერთ ყველაზე უფრო მნიშვნელოვან სწავლებას აი ამ კუთხით, სწორედ რომ სხვა არანაირი მიზანდასახულობა ღვთისგანკაცებას არ ქონდა გარდა იმისა, რომ კაცობრივი ბუნება გამოიხსნა. და ეს ყველაზე ავტორიტეტული წყარო გახლავთ წმინდა ანასტასი სინელი. ანასტასი სინელი ეს მე-7 საუკუნის უდიდესი მოღვაწეა თავისთავად, მაგრამ მის ავტორიტეტულობას მხოლოდ ეს ფაქტი არ განაპირობებს. მას აქვს ნაშრომი სახელწოდებითაც გამორჩეული წინამძღვარი და როდესაც წმინდა არსენი ყალთოლმა თავის ცნობილი დოგმატიკონი შეადგინა, პირველ ძეგლად სწორედ ეს დაგვიწესა. მან თარგმნა თვითონ, დადო და ანდერძის დაუთო, სადაც ასეთი რამ წერია, რომ ეს ის წიგნია, ახალქართულად პერიფრაზი რომ მოახდინოთ, არსენი ამბობს ანდერძში, რომელიც ეს არის ყური ეკლესიისა, რომელთაც ეკლესია ისმეს, ეს წიგნი, ეს არის ენა ეკლესიისა, რომელთაც ეკლესია მეტყველებს, და ესაა ის არის ეკლესიისა, რომელთაც ეკლესია ანადგურებს და სპობს ყოველგვარ ერეტიკულ აზრს. ანუ აი ამ ღირსების ნაშრომი ანასტასი სინელის ხსენებული შრომა, ის ძირითადად სწორედ განკაცების საგიც ეხება და მე ახლა ჯერ ახალქართულად წავიკითხავ ციტატას და შემდგომ არსენისეულ თარგმანს. დიდი მოძღვარი ამბობს: სხვა არაფრისთვის განკაცებულა, თითქოს უპასუხებს აი ამ შეკითხვას. სხვა არაფრისთვის განკაცებულა ღმერთის სიტყვა, თუ არა ჩვენს ვნებათა გამო, რომ მას შეერთებინა ესენი ღმრთეების გონითი ცეცხლის საკუთარ ბუნებასთან, როგორც ბრძმეთში განეწმინდა მას ადამიანი და ლავ აღედგინა იგი დასაბამიერი უხწნელების, წარუდინებლობის, უკვდაობის, სიმშვიდისა და კეთილსურნელობის ღირსებაში. ახლა მოვიდა წმინდა არსენი ყალთოელის თარგმანს. სხვისა არარაისა სახისათვის განკაცნა ღმერთი სიტყვაი, თვინიერ ერთ ესე ვითართა ვნებათა ჩვენთათვის, რაითა შეერთოს ამათ თვისი საცნაურისა ცეცხლის აღმრთეებისა ბუნებაი და ვითარცა ბრძმეთს არასმე შინა წმიდაყოს კაცი და კვალად აგოს პირველსავე უხწნელებასა და ნუ შემდეგ სხვა სიტყვებიც. ანუ აბსოლუტურად კეთრათა და თქვა, რომ ადამიანს რომ განეწმინდა მისი ვნებანი, რომ მას ეტვირთა და ბრძმეთში გამოეწერთო კაცობრივი ბუნება და კვლავ რაც იყო იმ მდგომარეობაში და ბრუნებინა, მხოლოდ ამისთვის მოხდა განკაცება. აქ მრავალი სხვა წყაროც ანალოგიურ სამებს ჩვენ საზღვართ ახლა არ გვაქვს შესაძლებლობა ვრცელი ციტატები ისე დიდ მოძღვართაგან, როგორც განსაკუთრებით წმინდა კირილე ალექსანდრიელი გახდათ. მე შემიძლია დაინტერესებულ პირს მიუთითო ეს ციტატები შემოწლების წინ შემოკრიბეთ ჩემს ერთ პუბლიკაციაში სახელწოდებით „მართლმადებლური ხატმეტყველება“, სადაც უკლებლი ყველა წყარო, რაც კი ამ საგიც ეხება, შემოკრებილია. ეს გამოცემული გახლავთ 2001 წელს, დიახ, ეს გახლავთ „მართლმადებლური ხატმეტყველება“. პირველი საუკუნის მიწურულიდან დაწყებული მე-14 საუკუნის ჩათვლით, განკაცებასთან, საღვთო ბუნებისა და კაცობრივი ბუნების შეერთებასთან და კავშირით, რაც ნულა ეკლესიის მამათაგან აქ შემოკრებილი გახლავთ. ახლა მაქსიმე აღსარებელი რას გვასწავლის ამ საკითხთან დაკავშირებით? ცნობილ შრომაში ძნელადგილთა განმარტება ის ამბობს: ამრიგად
კაცთმოყვარეობის გამო გახდა სრული კაცი ღვთის მხოლოდჩობილი სიტყვა ზედა სიტყვა, რომ გამოეხსნა მას უკეთური დაუძლურებისგან კაცობრივი ბუნება, ადამიანის შესაქმისეული პირველი აგებულებისგან მიმღებელს ჰქონოდა უცოდველობა უხსნელების გარეშე, ანუ ხწნადობითი ბუნება მიიღო, მაგრამ უცოდველობა ჰქონდა, შემდეგში ცოდვის გამო ბუნებაზე მოწემლილი შობისგან მხოლოდ მიიღო ცოდვის გარეშე ნობულება, რომ ამ ყოველივესგან მას კვლავ გამოიხსნა კაცობრივი ბუნება. ანუ აბსოლუტურად კაფეოთაა ნათქვამი, რომ ამრიგად კაცთმოყვარეობის გამო განგაცების საფუძველი მხოლოდ კაცთმოყვარეობა. კაცთმოყვარეობის საფუძველი ამ შემთხვევაში, კაცთმოყვარეობა შეიძლება სხვადასხვა საფუძველი ჰქონდეს, ამ შემთხვევაში არის დაცემულობაში მყოფის გამოხსნა და კვლავ ზეციურ სუფევაში აყვანა. გეთახმებით, უბრალოდ შენიშვნა მინდა გავაკეთო. აქედან გამომდინარეობს ალბათ ისიც, აი თქვენი მშელობიდან, რომ ადამიანი განიხვდებოდა, ესე იგი ადამიანი, ესე იგი იესო ღმერთი რომ არ განკაცებულიყო, ადამიანი განიხვდებოდა იმ დონეზე ავიდა თავის განხვდობაში, როგორც აი განკაცების შემდეგ. ამასაც გულისხმობს. აბსოლუტურად კაფეო პასუხი ამასთან დაკავშირებით და ჩვენ სხვათაშორის აი ეს ნაშრომი რაც აქ წარმოადგენთ, სწორედ ამ საკითხის დასაბუთება ზედმეტი სიტყვა, იმიტომ რომ ეს დასაბუთებულია და განმარტებული ამ საკითხთან დაკავშირებით სათანადო ინფორმაციის სრულ წარმოდგენას მოახმარეთ, რომ ეკლესიის მამათა უმყარესი სწავლებით მაცხოვარმა თავისი განკაცებისას კაცობრივი ბუნება იმ მდგომარეობაში აღადგინა, რაშიც ის თავდაპირველად იყო. მაცხოვარმა აღადგინა განხთობაში, კაცობრივი, ანუ განახმთო კაცობრივი. მოეჭოლა, რომ ადამი იყო განხთობაში, ოღონდ განხთობას აქვს თავისი ხარისხები. ისევე როგორც ზოგადად სასუფეველში დამკვიდრებულ ადამიანთა ცხონებულობა ხარისხებს გულისხმობს და ცხონებულობა ბუნებითი მდგომარეობაა და ვინც ზეციურ სუფევაში უკლებნი ყველა ცხონებულია, მაგრამ ერთ ხარისხში არ არის და ისევე როგორც პირუკუ წარწმედილობაში მყოფნი ერთი მდგომარეობით არიან, წარწმედილობა უკლებნი ყველგან ჯოჯოხეთში, მაგრამ ხარისხები განსხვავებულია, ამგვარადვია განხთობილობის ხარისხი, რომ ადამი განხთობილობის გარკვეულ ხარიში იყო, მაგრამ თვითონ ბუნებითი მდგომარეობა განხთობილობისა აბსოლუტურად იგივეა, რაც ადამს ჰქონდა ცოდვამდე და რაც ნებისმიერ წმინდანს აქვს, რომელიც მოიპოვეს მას. თუმცა აქვე ეკლესიის მამები ხაზგასმით მიუთითებენ, რომ მაცხოვრის შემდგომ მის ყვალა და მის მიერ გაყვალულ გზაზე მსვლელი კაცობრიობა და ადამიანები პირველად როდესაც განხთობას მოიპოვებენ, ეს მოპოვებული განხთობილობა ხარისხობრივად უფრო მაღალია. აბსოლუტურად იგივე ბუნებითად და ჩვენ ამის ციტატები ვნახეთ, აურაცხელი გახლავთ და ანალოგიური სწავლებანი, რომ თასაბამიდან როგორიც იყო ადამიანური ბუნება ზედმიწევნით იმავე მდგომარეობაში აღადგინა იგი მაცხოვარმა, მაგრამ თვითონ მისი სიტყვებია და ეკლესიის მამები განსაკუთრებით კირილე ალექსანდრე გამატავს, რომ ცხოვრება უნდა მოგცეთ და უმეტესად მოგცეთ. ანუ ცხოვრება, ცხონება, განხთობილობა ადამიანის მდგომარეობა ცოდვამდე და წმინდანთა სუფევად სასუფეველში, მაგრამ უმეტესობანი არის, ანუ ხარისხობრივი ბედნაკლებობა. აქ წმინდა კირილე ალექსანდრე უაღრა რახან ამ საკითხს შევეხეთ, უნდა აღნიშნოთ მისი ერთი უაღრესად საინტერესო სწავლება, რომ ადამიანსაც იგივე სათნოებანი ჰქონდა, რა სათნოებანიც მოიპოვება ჩვენი პირადი ძალის მიხედვით ღვთისგანკაცების შემდეგ. ადამიანს წმინდა იყო, ამბობს კირილე ალექსანდრე, და წმინდანია, წმინდა ის პიროვნება, რომელიც განეკუთვნება და სასუფეველში დამკვიდრდება, მაგრამ წმინდანობის ხარისხი ერთნაირი არაა და რა განსხვავება? ხსენებულმა წმინდანმა პიროვნება საქმით დაადასტურა თავისი წმინდანობა. ადამი სიწმინდეში იყო, ამბობს კირილე ალექსანდრე, მაგრამ სად დაადასტურებინა, სად გამოეწოთო თავისი სიწმინდე, როცა უწმინდურება ასათ არისო. ანუ საასპარეზო, სამოღვაწო, ადამიც სამართლიანი იყო, მაგრამ სად ემოღვაწა მის სამართლიანობას, როცა უსამართლობა ასათ იყო. და მსგავსი აი სათნოებითი თვისებები ყველა ჰქონდა ადამს, მაგრამ არ იყო დაადასტურებული, განკეცებული ცხოვრებაში გამოწოფთობილი და სხვა არის ამ შემთხვევაში განწმენდილობა და სათნოებების შემკობილობა წმინდანის სა რომელმაც ჯერ ესოდა საფუძველზე ღვთის სისხლზე დაფუძნებულ საეკლესიო წიაღში მოღვაწეობდა და პირადი ძალის ხმებით მოიპოვა იქ მთლიანი საფუძვარი იყო ღვთის ადამიანისადმი, ხოლო ესა უკვე მოპოვებული საღვთო მსხვერპლშეწირვითა და პირადი ძალის ხმებით, ამიტომა ეს გაცილებით აღმატებული ხარისხობრივად. არა ბატონო, ის მე უფრო მინდა ეს კითხვა დაგისვა, თვითონ ჩვენი მაყურებლებისათვის უფრო გარკვეული გახდეს. აი მაგალითად უფლის განკაცების შემდეგ ჩვენ ვეზიარებით უფლის სისხლს და ხორცს. აი ამიტომ ბუნებრივად ისმის ისეთი კითხვა. აი ადამიანი რომ არ დაცემულიყო, არ განკაცდებოდა უფალი, ამიტომ არ გვექნებოდა თქვა ეს შესაძლებლობა, რომ უფლის სისხლს და ხორცს, ღმერთის სისხლს და ხორცს ზიარებოდით. ეხლა აქ ასეთი ამბავია. თავიდანვე ვაპირებდით ამას ხაზგასმა ახავთო. როდესაც თვითონ ეს კითხვა ისმის, რომ ადამიანი რო არ დაცემულიყო, ღმერთი განკაცდა, ანუ რა მოხდებოდა? არა მარტო ამ საგიზა სხვა საგიტან დაკავშირებითაც ჩვენ ეს რადიოსაუბრებშიც არაერთი ქონია და საერთო პუბლიკაციებშიც ხაზგასმა იმას, რომ ეკლესიის მამები კატეგორიულად მიუთითებენ
საერთოდ მართლმადიდებლობა კატეგორიულად და დოგმატურად არასოდეს არჯელობს ისეთ საკითხზე, რაც არ მომხდარა. იმიტომ რომ რატომ სერიოზული საუბარი ამაზე არ შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენ ეჭვის ქვეშ ვაყენებთ ღვთის წინასწარ და ყოვლის მცოდნეობას. შესაბამისად, რაც ხდება, ეს მისი წინასწარმცოდნის დასრულება და სხვანაირად არ შეიძლება და მომხდარიყო. არა იმიტომ რომ მან გასაზღვა წინასწარ, მან იცის რომ წინასწარ ეს ასე მოხდება, ყოვლის მცოდნე ამას ნიშნავს. ჩვენება, ამიტომ რადგანაც მოხდა ის რომ კაცობრიობის ბუნება დაეცა და ღმერთი განგაცდა, უეჭველად ასეც მოხდებოდა, არა წინასწარ განსაზღვრულობით, არამედ მისი ქმნილების ბუნებისა და თვისებებისა და მისი მომავლის წონით, რომელმაც უცხის დაბადებადნი ვიდრე დაბადებამდე და ესე იგი სამომავლონი, ეს წარსული როგორც სამომავლონი მან იმგვარად უცხის და ყოველივე მის ყოვლის წონებაში როგორც აწყობდა როგორც წარსული უკვე ასე ჰქიეს. მაგრამ მაინც შეიძლება ამას კაფეოთ უპასუხოთ რომ ესე იგი მაცხოვრის სისხლთან და ხორცთან ზიარება, რაც ყველაზე აღმატებული მდგომარეობაა განხთობილობისა, ესაა სწორედ რაც უკვე ვთქვით, განხთობილობის უმწვერვალესი მდგომარეობა, მაგრამ განხთობაში შემოდის, ეს არა განხთობისგან არსებული რამ ცალკე მოვლენა. განხთობის მწვერვალია და ეს ყოველთვის ასე ხდება. რატომ არის რომ ასე ესოდენი საბუძვარი მოგვანიჭა უფალმა? იმიტომ რომ რაც უფრო მეტი უკეთური მოქმედების სიძლია, რაც უფრო მეტად მძლავრი უკეთური მოქმედების გამოვლინება დაიძლევა, საბუძვარიც მეტია. როდესაც უკეთურება განიზრახავს რომ თავისი მოქმედები და ის დარწმუნებული რომ ასეც მოხდა უკეთრა დასცეს ღვთის სიწმინდე, გარეგანად უცებ ისეც ჩანს რომ თითქოს მან მიაღწია მიზანს, როგორც ამ შემთხვევაში რომ კაცობრიობა ადამიანი მან დასცა სამოთხიზა. მაგრამ ღვთის უდიადესი ჩანაფიქრი სწორედ ამაშია რომ გავა ცოტა ხანი და ჩვენ ხედავთ რომ გაცილებით მეტი სიკეთისა და საღვთო განხთობილობის მომნიჭებელი ხდება სრულიად საწინააღმდეგო ეგშმაკეული ჩანაფიქრისა შედეგი. ამ შემთხვევაში ყველაზე დიდი და მძიმე მოვლენა დიდ ვაკოფიტი გაგებით ვამბობთ, რაც ადამიანთან დაკავშირებით მოხდა, ეს იყო გაუკუმართება პირველი ნეტარეული ცხოვრების და მისი, რაც ამაზე მძიმე ტრაგედია, კაცობრიობის ცხოვრებას არასოდეს არ ქონია და ამ ტრაგედიის ქვეშ ვარ დღესაც. და თითქოს ეშმაკმა თავის მიზანს მიაღწია და დადასტურება კვლავ იმისა, რომ აბსოლუტურად განსრულდა ეშმაკეულის რახვანი, მისაგებელი არის ყოველთვის უაღმატებულესი წარმოუდგენელი ის კი გონებრივად, რომ თითქოს მოაკლო საფთომაც ეშმაკმა ადამიანს და ამ დროს საფთომადლი გამოვიდა ყველაზე უფრო მწვერვალესი სახით, რომ თვით ღვთის განკაცებული სისხლისა და ხორცის მიმღებნი აღმო. ესა განხთობილი მწვერვალი ანგელოზები არ არიან ზიარების და მაცხოვრის სისხლისა და ხორცის, მაგრამ ისინი განხთობილებაში არიან. ანუ განხთობილობის წერვალი ეს და მისაგებელი ასე ესოდენ აღმატებული მხოლოდ იმის გამო, რომ კიდევ ერთხელ კაფეოდ გამოცდეს რაოდენ უბადრუკია სხვა ქმნილებითი ეშმაკეული და უკეთურებითი გაზნახვანი, როდესაც ისინი საღვთო მადლს ეკიშებებია. საღვთო მადლი გარეგანად თითქოს გარკვეულ შემთხვევაში მიუშვებს არა მხოლოდ ღვთის სისხლთან და ხორცთან ზიარებით, თუნდაც წმინდანთა მარტვილური აღსრულებანი. ეს ყველა ისეთი აღმატებული მდგომარეობა იმ მომენტში თითქოს ისე ხდება, რომ მარტვილი ისჯება კაცობრივი მდგომარეობითაც და ეშმაკეული განზრახვითაც ვინმე უმეც არიან და გაუკუმართებული პირისგან, მაგრამ ეს მარტვილობა თვითონ ყოველთვის მომდევნო გამარჯვებაა და თუნდაც ერთი თქვენ ახევრის წინ ჩვენს მიერ დღესასწაულებული წმინდა გიორგის მარტვილური მდგომარეობა, მისი მოწამეობრივი ღვაწლი, განსაკუთრებული მოწამე, კაცობრივი ხედვით თითქოს ეს დამარცხება, ასე ხედავთ კაცობრივი გონება, რომ 100000 მარტვილს თავი მოკვეთეს აბსოლუტურად მოკლებული საეკლესიო ხედვით. ეს სწორედ ეშმაკეული განზრახვითა და მარცხება. სინამდვილეში ეს უდიდესი ძლევაა ეშმაკეულებისა და ეს ყოველთვის ასე ხდება, როცა მეტად ცდილობს ეშმაკი მძლავრებითა და უპირისპირდეს საფთომას, მეტად ვლინდება ეს მარ და ყველაზე დიდი დაპირისპირება ეს იყო ღვთისქმნილების დაცემულობისკენ განზრახულობა ეშმაკისგან და მისაგებელის აღმოჩნდა იმდენად აღმატებული, რომ აბსოლუტურად განცრუდა უკეთურთა ზრახვანი. აი ამით გამოიხატება, მაგრამ ეს არანაირ კავშირში არა იმასთან, რომ დავუშვათ კაცობრიობის ბუნება რომ არ დაცემულიყო, ღმერთი მაინც განკაცდებოდა და მithunedes ახლა ჩვენ ასეთი მდგომარეობა თქვა. და ჩვენ ვეზიარებით მაცხოვარს, მაცხოვრის სისხლსა და ხორცს და მასალა არის რა თქმა უნდა მატერიალური. ეხლა ადამი რომ არ დაცემულიყო, ჩვენ არ ვამბობთ რომ სამოთხეში ადამი ესე იგი ცოდვით დაცემამდე მატერიალური გახსნადი საკვებით იკვებებოდა. რა სახის იქნებოდა მაშინ იგზიარება? თუ ესე იგი სამოთხეში მყოფი ადამიანისთვის ღმერთი განკაცდებოდა და ზიარებას მისცემდა, რა სახით უნდა მიღებულიყო? ჩვენ ვიცით რომ ზიარების საერთო სწორედ ესაა, ჩვენ ვეზიარებით მაცხოვრის ჯვარცმულ დაფლობ სხვებთან შეწეულ და აღდგომილ სხეულს ერთ მთლიანად ყო, არც ცალკე ერთს, არც ცალკე მეორეს. ეს მსხვერპლად გაღებულია და რას მიიღებდა ზიარება და ადამიანი, თუ ეს მსხვერპშეწირული სხეული არ იქნებოდა, რასაც ამან შეძინა ზიარების საიმოს ესე განსაკუთრებული, რომ ღმერთი ჩვენთვის
სხვებლის გამღები აღმოჩნდა და რომელი სხეულთაც მას სხვებლი გაიღო და რომელი სხეულთაც აღდგა და ამაღდა, აი იმ სხეულს ვეზიარები ჩვენ და თუ ეს მოვლენები არ იქნებოდა, რაღაც ზიარების საიმოს არსი უკვე გამოცილი იქნებოდა და აბსოლუტურად შეუძლებელი იქნებოდა, რომ სამოთხეში მყოფი გამქთობილი ადამიანისთვის რაღაც ზიარების გავსი დაწესებულიყო. ასე რომ, მაგრამ ეს მაინც განჯანია კიდევ ერთხელ ვამბობთ, ამაში შევდივართ მხოლოდ იმის გამო, რომ რაღაც უფრო მკაფიო წარმოჩნდეს, თორემ დოგმატური სწავლება არის აბსოლუტურად უცვალებელი, რომ ღმერთი განგასთა ერთადერთი მიზანდასახულობით გამოეხსნა სოდვაში ჩავარდნილი კაცობრიობა და კვლავ აღედგინა იგი დასაბამიერ მდგომარეობაში. ეს არის ჩვენ როცა ვამბობთ, რა არის მიზანდასახულობა. დაუბრუნეთ, აი რატომ, როგორ მოხდა განკაცება? ხო, ახლა აუცილებლად უნდა შევეხოთ ჩვენ მეორე მხარესაც, თუ როგორ მოხდა ესე განკაცება, როგორც გაუგუღმართებანი სახეზე იმ პირველ თემასთან დაკავშირებით, კიდევ უფრო მკვეთრი გაუგუღმართებანი ძველადაც იყო და თითქმის ყოველ ეპოქაში სხვადასხვა მასშტაბითა და სიძლიერით წარმოჩნდება, თუ როგორ მოხდა განკაცება. ცხადია, ეს მცდარი აზრების წარმოქმნა ჩვენ არც უნდა გაგვიგვირთეს, იმდენად რთული და კაცობრივი კი არა, ზოგადად მთლიანი ქმნილებითი გონება რომ ავწონოთ, მისთვის ყოველთვის თუ მიუწვდომელი მოვლენაა განკაცება. მაგრამ ცდომილების დაძლევა შესაძლებელია ჩვენ შეთო ერთადერთ იმით, რომ უკვე ჩამოყალიბებული სწავლება ვიცოდით. ის კი არა, ჩვენ თვითონ ვეძიებდეთ და განმარტავდეთ. ჩამოყალიბებული აბსოლუტურად ზედმიწევნით განმარტებულია და უცვალებელ რჯულად დადებულია სწავლება იმის შესახებ, თუ როგორ მოხდა განკაცება. ცდომილება მაშინ იბადება, როცა ჩვენი პიროვნული კაცობრივი გონები შევეცდებით ამისა. არც ეკლესიის მამებს განუმარტოთ ეს საკუთარი გონები, ესაა გამოცხადებითი სწავლება, მათ უბრალოდ ვრცლად გადმოსცეს ის, რაც ღვთისგანე უწყათ და რა ის რომ საკუთარი გონებით ეს გონება მიუწვდომელი მოვლენა თითქოს თვითონ საჩინო ხვეს და გააშინაარსეს. ხო, როგორ მოხდა განკაცება? განკაცება, როდესაც ჩვენ ვჟელობთ იმაზე, თუ როგორ ახსნულა განკაცება, ორ მდგომარეობაზე ხდება აქცენტირება. გამომდინარე იქიდან, რომ ნებისმიერი მოვლენა საეგლესიო სწავლებით და ზოგადი კაცობრივი გონებითი და ფილოსოფიური სწავლებითაც ნებისმიერ მოვლენა ორ ხარეს გულისხმობს. ერთი ბუნებითი მდგომარეობა, მეორე პიროვნული, ანუ ჰიპოსტასური მდგომარეობა. მეორე ჰიპოსტასი ყოვლადწმინდა სამებისა, მეორე გვამოვნება, მეორე პირი ძეღვთისა, ძეღმერთი, ის ჰიპოსტასურად ძეა, მაგრამ ბუნებითად საღვთო ბუნების მქონია. ანუ რა თქმა უნდა, ისე როგორც ნებისმიერ მოვლენას ღვთიურობასაც აქვს ჰიპოსტასურობა და ბუნებითობა. ყოვლადწმინდა სამება სამი ჰიპოსტასია, ერთი ბუნება აქვთ მათ ბუნებითი თვისებები, რაც აბსოლუტურად იგივეა მათ შორის, და აქვთ თითო-თითო ჰიპოსტასური ურთიერთ განმასხვავებელი თვისება, მამისთვის მამობა, ძისთვის ძეობა და სულიწმიდისთვის გამომავლობა. ამიტომ, როდესაც განკაცებაზე ვსაუბრობ, ორივე კუთხით ვსაუბრობ. ძეღმერთი, საღვთო ჰიპოსტასი და საღვთო ბუნების მქონე, როდესაც განკაცდა, ეს განკაცება რა მიმართებაშია საღვთო ბუნებასთან და რა მიმართებაშია საღვთო ჰიპოსტასთან. ჯერ ბუნებასთან დაკავშირებით უნდა აღვნიშნოთ და ძალიან მოკლედ, რა თქმა უნდა, სირთულეებში შესვლა ასეთი მასობრივი გადაცემისთვის შეიძლება არ იყოს სასარგებლო. ჩვენ მაინც მოგვიანებით ვაპირებით, მაგრამ აქვე შეგვიძლია აღვნიშნოთ, რომ როდესაც ხშირი რაღაც პაექრობანია და გაუგებრომანია სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით, უმჯობესი იქნება დაინტერესებული პირები სასულიერო აკადემიაში შემოიკრიბნენ, მოივიდნენ, რომ ყველა წყარო საეკლესიო მოძღვართაგან აღნიშნულ თემატიკაზე მათ უშუალოდ ნახონ და ყოველგვარი გაუგებრობა თავიდან იქნეს აცილებული. როდესაც ჩვენ ვასწავლით, ანუ ეკლესია როდესაც ასწავლის, თუ როგორ ახსნულა ღვთის განკაცება პირველ რიგში ბუნებითი კუთხით, ანუ საღვთო ბუნება მათ ცხოვრის ჰიპოსტაში როგორ შეუერთდა კაცობრივ ბუნებას, ამ კუთხით ტრადიციულად საეკლესიო ისტორიაში ყველაზე უფრო გამოკვეთილად სახეზია ორი გაუგუღმართება: ერთი მონოფიზიტური, მონოფიზიტური ამ შემთხვევაში კრეფსიტი ტერმინია, და მეორე ნესტორიანული. პირველი მათგანი ასწავლა, რომ საღვთო ბუნების შეერთებით კაცობრივ ბუნებასთან უფრო მძლავრმა დაზლია, უფრო სუსტი, ანუ კაცობრივი გააუქმა, ბუნებითად გააუქმა მისი კაცობრივი, ანუ აღმოფხვრა ძირეულად მისი კაცობრივი ბუნებითი თვისებანი, და შესაბამისად კაცება შეერწყა შთანითქა ღმრთებაში და ერთბუნებად გამოიკვეთა თითქოს და განკაცებული ღმერთის მდგომარეობა. და ასეთი აბსოლუტურად პარადოქსული ფორმულია შემუშავებული მონოფიზიტთაგან, ძველთაგანვე, განსაკუთრებით ევტიქიანელთაგან, რომ იესო ქრისტე ორი ბუნებისა იყო განკაცებული, მაგრამ განკაცებისას ერთი ბუნება, რომ ეს ორი ბუნება თითქოს ერთ ბუნებად შეიძლება და რა თქმა უნდა საღვთო ბუნებად. ეს ერთი გაუგუღმართება და მეორე ნესტორიანული, რომელიც ასწავლიდა თითქოს რომ ორი ბუნება შენარჩუნდა სრულად, მაგრამ ორი ბუნების კვალობაზე
ის იმდენად თიშავდა ურბულებას მონოფიზმამ მთლიანად შეარწყამდა. ხოლო ნესტორიანელობა იმდენად თიშავდა ამ ურბულებას, რომ თითო ბუნებას თითო პირს განუკუთვნებდა და ორი ძის, ორი პირის აღიარებამდე მივიდა ნესტორიანელობა, რომ ძე ღვთისა შეუერთდა ძეს კაცისას, ანუ პიროვნულად ადამიანს შეუერთდა, პიროვნულად ღმერთს და შესაბამისად ორი ბუნებას შეერთდა. მაგრამ შეერთება ორი ბუნებისა ფაქტობრივად შეუძლებელია ნესტორიანული მოძღვრებისთვის. ესაა ორი ბუნების გვერდიგვერდ მოთავსება, პიროვნულად თან დადება, მაგრამ რასაც შეერთება ეწოდება ამ სიტყვის რეალური მნიშვნელობით, თავიდან აცილებით ერთი მხრივ შერწყმისა და მეორე მხრივ გათიშულობისა, ესაა მართლმადიდებლური სწავლება იმის შესახებ, რომ ეს ორი ბუნება ღვთისგანკაცებისას შეუერთდა იმ გაგებით, რომ ღმრთება განამდიდრებდა და მყისვე განამდიდრა კაცება. აი ეს მოვლენა ეკლესიის მამათაგან ყველაზე მკაფიოდ გამოთქმული, რომ არათუ შეირწყა ორი ბუნება, ან და არათუ გათიშული, თუ გათიშული დარჩა ნესტორიანული მოძღვრება, მაშინ განკაცება რეალურად არ მოხდარა, თუ კაცებას არაფერი არ შეეხო ღმრთებისგან და რაიმე არ იმოქმედა მასზე ღმრთებამ, მაშინ განკაცების რაობა რაშია. ეკლესია გვასწავლს, რომ ეს შეხება სულიერი გაგებით ვამბობთ, შეხებას ღმრთებისა კაცებასთან არ გულისხმობდა ბუნებითი თუნდაც ერთი კაცობრივი ბუნება ნებითვისების აღმოფხვას, მაგრამ არც იმას გულისხმობდა, რომ ღმრთება კაცებასთან მიმართებით არანაირი ზემოქმედ პირიქით, ღმრთება რა თქმა უნდა კაცებასთან შეერთები და თვითონ ეს სიტყვა სამაცხადოს, რომ რაღაც მოვლენას ადგილი ჰქონია, განამდიდრებდა მას. აი ეს განმდიდრება მაცხოვრის კაცობრივი ბუნებისა, მაცხოვრის საღვთო ბუნებით ეკლესიის მამათაგან ყალიბდება სწავლებად იმის შესახებ, რომ მაცხოვრის კაცება არის განღვთობილი. განღვთობილია მაცხოვრის კაცობრივი ბუნება. მაგრამ ჩვენ ეს ჭეშმარიტი აზრით გვესმოდეს, ასე უარსად შემოკლებულად აღნიშნავთ, რომ ეკლესიის მამათა სწავლებით მაცხოვრის კაცობრივი ბუნების განღვთობილობა ორ აუცილებელ ეტაპს გულისხმობს. პირველი ეტაპი განღვთობისა ხდება შეერთების პირველ წამიდანვე, ჩასახვისთანავე, ამას ეკლესიის მამები უწოდებენ უწორვალეს შეერთებას, როდესაც ხდება სწორედ გამდიდრება, მხოლოდ გამდიდრება და გამდიდრება რითგან სხვავდება დაუშვათ შერწმისგან და სხვა. გამდიდრება ნიშნავს მხოლოდ და მხოლოდ ზემოქმედების მოხდენას ყოველგვარი ბუნებითი თვისების შეცვლის გარეშე. ისე როგორც მაგალითად ამა თუ იმ წმინდას საღვთო მადლი ანიჭებს ზოგჯერ წინასწარმეტყველების უნას, ეს მის ბუნებას კი არც მადლით მიეცემა, ამ შემთხვევაში ჩვენ მაცხოვრის კაცებასთან დაკავშირებით მადლზე აღსაუბრებთ, უბრალოდ ანალოგს ვაკეთებ, რომ წმინდანი ზოგჯერ ღვთისგან გამდიდრდება საღვთო ღირსებით, მაგრამ ეს მისი ბუნების სვალებადობას არ იწვევს, შეიძლება ის გაუგუღმართება რა ეს საღვთო ღირსება მას მოაგდეს. განსხვავება ნებისმიერი წმინდანის გამდიდრებულობისა საღვთო ბუნებისგან და მაცხოვრის კაცობრივი ბუნების გამდიდრებულობა იმაშია, რომ ჩვენ მაცხოვრის კაცობრივი ბუნებასთან დაკავშირებით არანაირად არ ვსაუბრობთ არანაირ მადლზე. იმიტომ რომ ორი კაცობრივი, ორი ეს ბუნება კაცობრივი და საღვთო ერთ ჰიპოსტაშია. ასეთი რამ არასოდეს არ მოხდარა და არც მოხდება, ამიტომ ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ღმრთება განამდიდრებს კაცებას ერთი ჰიპოსტასური შეერთების გამო. ერთი ჰიპოსტაში მყოფობის გამო, ერთი ჰიპოსტასი რომ არის ორივესი საღვთო და კაცობრივი ბუნებისა, ბუნებით თვისებათა გამომხატველი. ჰიპოსტაზი სწორედ ისაა, რაც ბუნებით თვისების გამომხატველია. კაცობრივია. აი თქვენ მართალი ბრძანდებით ხშირად, როდესაც კარგად რომ გადმოცე მოძღვრება ჭეშმარიტი, აი აპოფატიკური ტაქტიკა ძალიან მომგებიანია. ხანდახან საჭირო ხდება, რომ ხაზი გაუსვა არასწორ სწავლებას და არასწორ ფორმულირებას. აი ზუსტად ამ კონტექსში მინდა იქნებ შეეხოთ აპოლინარის ერესსაც, რომ აი კარგად თუ ჩამოვაყალიბოთ ჩვენ ისწავლება და ასეთ ხაზი მეგონის ჩვენი მაყურებლების ძალიან საჭირო იქნება ხაზი, რომ გაუსვათ, რომ აი მეორე ჰიპოსტასის პიროვნება, ანუ სამების მეორე ჰიპოსტასის პიროვნება და იესო ქრისტეს პიროვნება ერთად იგივე იყო. ხო, მაგრამ მე ამას მაინც დავაბოლოვდი, რომ ამბობდი, რომ ესაა განღვთობის პირველი ეტაპი. ანუ პირველი ეტაპი განღვთმაცხოვრის კაცობრივი, ესაა განმდიდრება, ანუ ღმრთების ღირსებებით ავსება კაცობრივი ბუნება, საღვთო ღირსებებით იგულისხმება, რომ კაცობრივი ბუნება მყისვე განიმშვალა, არა დროის შემდეგ, არამედ მყისვე საღვთო ცოდნით, საღვთო ძლიერებით, საღვთო ცხოველმყოფელობითა და საღვთო მეუფეობით, აი ამ ოთხი თვისებით მყისვე განიმშვალა. ესაა განღვთობის პირველი ეტაპი, რასაც განმდიდრება ეწოდება, და მეორე ეტაპი არის თვითონ კაცობრივი დაცემული ბუნების თვისებების სრული გაქრობა, როგორც უგეთქვით, მაცხოვარ რომ მიიღო კაცობრივი ბუნების დაცემულობითი მდგომარეობა ყოველგვარი სოდვის გარეშე, მაგრამ მდგომარეობა ასეთი, ანუ ეს ძირითადად ეკლესიის მამათაგან სამი თვისებით გამოიქმნის, ესაა მოკვდაობა, ბიოლოგიური ღწნადობა და ტკივილ გამცდელობა. აი ამ თვისებებისგან თავისუფლდება კაცობრივი ბუნება და გარდაიქმნება, ანუ განღვთობის მეორე ეტაპს უკვე ეწოდება გარდაქმნა, რომ მაცხოვრის კაცობრივი ბუნება მოკვდაობიდან გადაიქმნება უკვდაობად, ბუნებითი და ბიოლოგიური ღწნილებისგან გადაიქმნება
უხსნელებად და ტკივილ გამოცდილებისგან გარდაიქმნება ტკივილ გამოცდილებად, როგორიც იყო ადამიანის კაცობრიობის ბუნება ცოდვით დაცემამდე და როგორიც იქნება ყველა განხთობილი ადამიანის ბუნება, როდესაც ის სუფევაში დამკვიდრდება. აი ესაა განხთობილობის ორი ეტაპი. ეხლა რასაც თქვენ გძანოთ აპოლინართან დაკავშირებით, აპოლინართან დაკავშირებული ცრუმეტყველება და ცრუმოძღვრება ჯერ კიდევ კაბადოკელ მამათა გამხილებული მდგომარეობს იმაში, რომ აპოლინარის მიხედვით განკაცება და ამიტომ ამბობდი ჩვენ ადრესო მონოფიზდობა კრეფსითი ტერმინია, მართალია თვითონ მონოფიზდებიც ანათემირებულ ხოფენ აპოლინარს, მაგრამ არსებითად მათი გარკვეული მესაფუძვლე აპოლინარი გახლავთ, რომელიც ამბობდა, რომ მაცხოვარ სრული კაცება არ მიუღია, მას რამდენიმე ეტაპი ჰქონდა აზროვნებისა, ჯერ ამბობდა, რომ მხოლოდ სხეული მიიღო კაცობრივი, მაგრამ სხეული მკვდარსხეულს ხო ვერ მიიღებდა, ამიტომ მან დაუშვა ცოცხალი სხეული, მაგრამ არა გონებითი, ანუ ირაციონალური სული მიიღო, დაახლოებით ისეთ როგორც ცხოველს აქვს, ანუ სამშვიული ფაქტობრივად, მაგრამ არ მიუღია მას კაცობრივი გონება, ანუ გონითობა, და ის ამას იმითხსნიდა, რომ თითქოს კაცობრივი გონება საღვთო გონებისგან განსხვავებით ეჭვებით სხვადასხვაგვარი აზრებით აღსავსე და მაცხოვარს თუ ჩვენ კაცობრივ გონებასაც განვიკუთვნებთ, ამბობდა აპოლინარი, ეს კაცობრივი გონება წინააღმდეგობაში იქნებოდა მის საღვთო გონებასთან და როგორც შეიძლება ეს ერთ ჰიპოსტაში შენარჩუნებულიყო, ამიტომ ის მიდგა, რომ მან მიიღო კაცობრივი სხეული და უგონებო სული და კაცობრივი გონებას ჩაენაცვლა საღვთო გონება. სწორედ ამ ერესის უარსაყოფად წმინდა გრიგორის მეტყველის დროიდანვე მკვიდრდება სხვათაშორის ლიტურგიაშიც და საგალობლებშიც, რომ მაცხოვარმა მხოლოდ კაცობრივი სხეული და კაცობრივი სული, ეს გამონათქვამი, ამ გამონათქვამით კი არ ვადიდებთ, ეს კი არ მიიღო, არამედ კაცობრივი გონიერი სული მიიღო, ანუ ყოველთვით ყველა ესე იგი თვისება კაცობრივი ბუნებისა მას ჰქონდა და რა თქმა უნდა ჰქონდა მას აბსოლუტურად კაცობრივი გონება. მაგრამ ეს ყოველივე ბუნებითი მხარეა და ეს არანაირად არ ნიშნავს, რომ მაცხოვრის კაცებას ჰქონდა კაცობრივი ჰიპოსტაზიც, ანუ კაცობრივი გამონებაც. ჩვენ ამასთან დაკავშირებით ციტატების ნაკრები ასევე გამოვაქვეყნეთ, აქ არ მაქვს ახლა წამოღებული, მაგრამ შემიძლია და ინტერესებულ კითხვას მიუთითო, ჟურნალ გზასამეუფოს მეოთხე ნომერი, სადაც კრეფსითაც წარმოდგენილი გვაქვს ეკლესიის მამათა სწავლება იმის შესახებ, რომ მაცხოვრის კაცობრივ ბუნებაზე არ ვამბობთ, რომ მას კაცობრივი ჰიპოსტაზი აქვს, მაგრამ ვამბობთ, რომ ის ჰიპოსტაზურია. ესე იგი, ბუნება ჰიპოსტაზის გარეშე, ანუ გამონების გარეშე არ შეიძლება იყოს, შესაბამისად მის კაცობრივი ბუნება, მისი კაცობრივი ბუნებაც ჰიპოსტაზურია, მაგრამ ეს ჰიპოსტაზი არა კაცობრივი ჰიპოსტაზი. ღმერთ სიტყვის ჰიპოსტაზი განკაცებამდელიც და მარადიულადაც, როგორიცა ყოლა წმინდა სამებაში ძეხვთისა, აი ეს ჰიპოსტაზივე გახდა მიმღები კაცობრივი ბუნების, ანუ ეს ჰიპოსტაზივე გაუხდა ჰიპოსტაზად კაცობრივ ბუნებასაც. ჰიპოსტაზი გახლავთ, ასე განიმარტება საღვთო ბუნების თვისებათა გამომხატველი და პირობით ასე შეიძლება თქოს ამამოქმედებელი. აი რომ ვთქვათ, რომ მაგალითად მოაზროვნეობა ბუნების თვისება, მაგრამ ჩვენ მოაზროვნებას ვერსად ვერ ვიპოვით, ხელს ვერ შევახებთ, მოაზროვნე უკვე კონკრეტულია, რომელიც ამოქმედებს ამ თვისებას თავის თავში. აი ამ კუთხით მაცხოვრის ჰიპოსტაზი, ზუსტად ეს მეორე ნაწილი იყო ჩვენი მსჯელობის, ანუ ბუნებით ხარეზე ასე თუ ისე ვიმსჯელებთ, ჰიპოსტაზის მხრივ რა ხდება, რომ მაცხოვრის ჰიპოსტაზი ერთი რჩება, არავითარი მეორე ჰიპოსტაზი მას არ შეერევა და ერთია ჰიპოსტაზი განკაცებამდეც, განკაცებისასაც და განკაცების შემდეგაც მარადიულად, და ის ყოველთვის ღმერთ ჰიპოსტაზია. ეს ჰიპოსტაზი, რომელიც განკაცებამდე მხოლოდ საღვთო ბუნების თვისებებს გამოხატავდა, როგორც უკვე თვით ჰიპოსტაზი ისა, რაც გამოხატავს საღვთო ბუნების თვისებებს, ხოლო ბუნება ეს გახლავთ ჰიპოსტაზისგან გამოხატული თვისებების კრეფსითი აბსტრაქტული მთლიანობა, რომელიც ცალკე ჰიპოსტაზის გარეშე არსად არ არსებობს. ჰიპოსტაზი, მაცხოვრის ჰიპოსტაზი განკაცებამდე გამომხატველი იყო საღვთო ბუნების თვისებებისა, განკაცებისას იმ საღვთო ბუნებითი თვისებების გამოხატვასთან ერთად ყოველთვით უნდა მარადიულად, და სწორედ ამ კუთხით განიხილება ეკლესიის მამათაგან მაცხოვრის ჰიპოსტაზის მდგომარეობა განკაცებისას და ანუ განკაცების შემდეგაც. იგივეა, რომ განკაცე ჰიპოსტაზი მარტივია, როცა ერთი ბუნების თვისებებს გამოხატავს, მაგრამ ჰიპოსტაზი შედგენილია, როცა ორი ბუნების თვისებებს გამოხატავს, და საღვთო ჰიპოსტაზთან და ღმერთ ჰიპოსტაზთან დაკავშირებით სწორედ ეს ითქმის ეკლესიის მამათაგან, რომ ჰიპოსტაზი იგივეა და მხოლოა და ერთია, მაგრამ ეს ჰიპოსტაზი განკაცებამდე მარტივი იყო, იმიტომ რომ მხოლოდ საღვთო ბუნების თვისებებს გამოხატავდა, განკაცებისას იგივე ჰიპოსტაზი არის უკვე შედგენილი. ძველქართულად იყო ტერმინი შეზავებული, რომელსაც დღეს ვერ გამომიყენებთ, იმიტომ რომ შეზავება სხვა დატვირთვა აქვს, შედგენილი, რადგანაც ის უკვე გამომხატველია ორი სხვადასხვა ბუნების თვისებებისა. მაგრამ ჰიპოსტაზი კვლავ და ყოველთვის და მარადიულად არის ერთი და დღესაც ეს ჰიპოსტაზია მაცხოვრის კაცობრივი ბუნებისა, რომელიც აღდგა, ამაღლდა და ზეციურ წიაღში მამისათანა ჰგიეს და მკვიდრობს. ეს მეუბნება დავამატებდი აი ტელემაყურებლებისათვის, რომ აი ეს
ფაქტი, რომ იესო ქრისტეს პიროვნება იგივე არის, ლოგოსის პიროვნება, აი ამას ემყარება, ის შესაძლებლობას გვაძლევს, რომ უწოდოთ ღვთისმშობელს, ღვთისმშობელი მართალებდანდება. ანუ ესეთი ფრაზა, რომ ღმერთმა თავის სისხლზე დაარსა ეკლესია, მხოლოდ მხოლოდ გამართლება აქვს აი რასკოლზანებს. ღმერთმა ოღონ იგულს მოა ჰიპოსტასურად მხოლოდ ძე ღმერთმა, ზოღერთ ღმერთი ზოგადი ტერმინისა და ყოვლადწმინდა სამებასაც ნიშნავს, იგივე ღმერთი ჰიპოსტასური ტერმინისა და ამათუ მკვდე შეიძლება ამათუ ჰიპოსტასი ნიშნავდეს და ამ შემთხვევაში კონკრეტულად ძე ღმერთი, ისე როგორც ტერმინი ღვთისმშობელში ზეღმერთის მშობლებს გულისხმობდა არა ზოგადად ღვთაებისა და ყოვლადწმინდა სამების მშობელს. ბატონო ადიშეს სამწუხარო ჩვენი დრო ამოიწურა. აი თქვენ აშკარად გეტყობდეთ რომ გინდათ რაც შეიძლება მეტი გეთქვათ, მეტი გამოგეთქვათ, ეს უზარმაზარი და ძალიან მნიშვნელოვანი მასალა. ამიტომ კიდე მოგეცემოთ საშუალება რომ ილაპარაკოთ აი მნიშვნელოვან საკითხებზე და ეხლა მინდა რომ ჩვენ საუბარი დავამთავროთ. ჩვენ ტელემაყურებლებს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თქვენი აზრი, რომელ ავტორებს ძველს ან თანამედროვეს ურჩევდით ჩვენ ტელემაყურებლებს, რათა გაცნობოდნენ აი ამ საკითხებს. მე ამ შემთხვევაში მაინც როგორც ყოველთვის აქცენტი ძველ ავტორებზე მაქვს, რას ჩემ პროფესიად თვლი, ასე ვთქვათ, ინფორმაციის მოწოდება აქედან შემილია მხოლოდ. ერთადერთი უცვალებელი სახელმწიფო ეკლესიის ისტორიაში ეს გახლავთ იოანე დამასკელის წმინდა იოანე დამასკელის მართლმადიდებლური სარწმუნოების ზედმიწევითი გადმოცემა, რომელიც მართლაც კარგად არის გამოცემული სამი თარგმანით, ასე კრებსითად იშვიათ ტექსტის პუბლიკაცია, ორი ძველი ქართული უბრწყინვალესი და უსახთოესი თარგმანით ეფრემ ცირისა და არსენი ყალთელისა და კითხველისთვის გასაგებად ცხადია ახალქართული თარგმანიც ეს ჩვენი თარგმანი გახლავთ, რაზეც უკვე აღნიშნეთ. აი ეს არის ყველაზე მთავარი წყარო, ეს არ გახლავთ იოანე დამასკელის ნაშრომი, ჩვენ შეიძლება და ერთი გადაცემა ამ ნაშრომის ღირსებებისადმიც მიგვეძღვნა, იმიტომ რომ ესაა ზოგადად ეკლესიის ხმა, ეკლესიის სწავლება ღვთისგანგებით დაკისრებული იოანე დამასკელზე, რომ ასეს ყველა საუკეთესო წესით ლაკონურად შემოეკრიბა. ასევე ჩვენ შეიძლება და გვესაუბრო რა ვახერხებთ იმ საგიზე თუ რატომ განგაცდა ღმერთი კონკრეტულად იმ ჯამს როცა განგაცდა და აი ამასთან დაკავშირებით შემიძლია დაინტერესებული კითხვის მიუთითო წმინდა გრიგოლოსელის უცხოელესი ხადაგება შობასთან დაკავშირებით, რომელიც ხოთაშულს ახლახან გამოქვეყნდა ახალქართულად მთლიანად. მე შემიძლია მკითხოს უთხრა რომ და მსმენელს რომ გამოვიდა ძალიან დიდი მიზანდასახულების მქონე საღვთისმეტყველო რელიგიურ საგანმანათლებლო ჟურნალი გული გონიერი, სწორედ აი ამგვარი ტექსტების ნაკრები გახლავთ ის და იქ არის ერთი ნომერი გამოვიდა, ახლა საშობაო ნომერი გამოვიდა, საერთოდ წელიწადში სამი გამოვა, საშობაო, საალბომო და საღვთისმშობლო. მიზანდასახულება სწორედ ეს გახლავთ რომ მხოლოდ და მხოლოდ ეკლესიის მამათა სწავლება დაინერგოს ჩვენს ერში და აი პირველ ნომერში რომელიც შობას ეძღვნება მრავალი სხვა ხარეთ შობასთან დაკავშირებული ეკლესიის მამათა სწავლების საფუძველზე წარმოჩენილი გახლავთ და ამასაც თუ გაეცნობა მსმენელი და მკითხველი ძალიან კარგი იქნება. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ადიშე. ცირფასო ტელემაყურებლებო, შეგახსენეთ რომ ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლავთ თბილისის სასულიერო აკადემიის პატროლოგიისა და დოგმატიკის კათედრის გამგე პროფესორი ედიშერ ჭელიძე. გემშვიდობებით, დიდი მადლობა თქვენი ყურადღებისთვის.